ერთ ყურებაზე საოცარი რამ არ იარსებებს არასდროს. მეგობარი, რომელიც მუდამ მოგცემს ძალას ყოველთვის გაგათბობს. ეს სიყვარულია იმ მეგობრობის და საწყისი, საწყისი. ის წამდე ძვირფასია და შეუფასებელი, როგორც ოქროს საწმისი. მე ჩემს მეგობარს ავუხელ თვალს, დავუღებ კარს, ვაჩვენებ გზას. მე ერთგულების და სიყვარულის წამს, მუდამ იმედის და რწმენის ნაპერწკალს. მას მივანდობ თავს, სულის მეომარს, უფლის ნაჩუქარს. ამ მეგობრობას არ გავატანთ ქარს, ყველა წინაღობას ერთად გადავლახავთ, გადავცურავთ სხვას. ერთგულებაზე საოცარი რამ არ იარსებებს არასდროს. მეგობარი, რომელიც მუდამ მოგცემს ძალას ყოველთვის გაგათბობს. ეს სიყვარულია იმ მეგობრობის და საწყისი, საწყისი. ის წამდე ძვირფასია და შეუფასებელი, როგორც ოქროს საწმისი. ოხ. ახ, ეს გრინჩი, გრინჩი. არა, ბიჭო. აი ბიჭო. როგორ გაგვეხადა ამას უკვე? სასწრაფოდ უნდა დაგვიბრუნოთ ჩვენი გრინჩი. მეგობრებო, მოგესალმებით, ეს გაგრძელებაა სერია მეოთხე. ეს სერია ოთხე. ჩვენ ეხლა უნდა ვიბოვოთ გრინჩის დამარული თოვლის ბავუ, ხო, მოტაცებული. სარწყავი. სად იქნება? ახ, გრინჩი, ეს გრინჩი, ხო. რა? ეს რა არის? მეგობრებო, მგონი მე ეს როგორ არ შევამჩნია ამ სერიაში. ნახეთ, რაღაც არის მწერილია კიდე მეგობრებო. წავიკითხავ რა. აბა ნახოთ, მეტად მოიცა? ესე იგი, წავიკითხავ ახლა. რაო? თამაში დაიწყო. რა თამაში დაიწყო? ის ადგილი არის როგორც კუნძული. როგორც კუნძული. კუნძული რა და კიდე იქ წერილი და ესეთი ნეტა თუ რას ვიწყობ? გრინჩი, ჰა? მოგვეცი ეგ თოვლის ბაბუა. ჩემი კაი, მოდი აქ დავ ამ წერილს. ესე იგი, კუნძული, კუნძული, კუნძული. ჩვენს ოთახში კუნძულივით ადგილი როცა არ გვაქვს. კაი, ეს? არ მგონია სიახლეს მაგრამ კუნძულივით ადგილი სად იქნება ბიჭო? ჰა, სად უნდა იყოს კუნძულივით ადგილი? მე არა, იცით თქვენ სად უნდა იყოს კუნძულივით ადგილი? ნეტა. როგორ რა შეიძლება ყოფილიყო თქვენ ოთახში მეტ როგორც ჩვენ? კუნძულივით ადგილი რა? ფეხსაცმლების ადგილი ხო არ? ჰა? მე მგონი ფეხსაცმლის ადგილი. წავიდეთ აბა ვნახოთ. წავიდეთ აბა ვნახოთ. აი მეგობრებო, აქ ვგულისხმობდით. აბა ვნახოთ. იმედი მოვხედავთ. ავათვალიერებ შემდეგი ფურცელი, სად შეიძლება კარგად ავათვალიერებ. ქვემოთ ხო არ არის? სად იქნება? აი ამეშიც ნახე, იქ, აი ამის ქვეშ, აი ამაში. ხო არ იქნება. ხო, აქ სად უნდა მე წავიკითხავ. აი? ხო გითხარი? მეგობრებო. იპოვე. აქეთ, აქეთ, აი აქ ერთი იქით მე წავსვი. იმედი მაქვს აქ ხედავთ, ხო. მეგობრებო და აქ წერია ჰაჰა, ჰა. მოტკუბდით. დავსინი ისე ეს? მოიცა ვნახოთ. ეხლა კი ის ადგილი არის როგორც პატარა საწოლი. პატარა ალბათ ჩვენი იგულისხმა. ჩვენი. ხო, პატარა ბავშვები ვართ. მოიცა, პატარა საწოლი ანუ პატარა ჰა? სად იქნება? აა, დედა მამას საწოლი ხო არა? ეს ჩვენი და ის მგონი გულისხმობს დედა მამას საწოლს. წავედით მეგობრებო. ბიჭო, სად ჰა, აი აქ მეგობრებო. იქნება აქ იყოს სადმე. ნუ კარგად ნახე, დადგა ყურე, ახლა აქეთ მხარეს ვნახოთ, არა. ამერიკში ხო არა საწმეული? აა. ღამეებში ხო არ არის ჩატნეული? სად? ღამეებში ჩატნეული. მოდი აქ აბა უკან ნახოთ. კარგად ბიჭო, გასწორე. მანდ არ იქნება არა, მეგონე. ღამეებში იქნებ. აი! რა გავიკითხავ რა ხო? ბიჭო. რა გითხარი? გავაკითხე ძმაო. აი, რაო, აი, თქვენი ვირთხა. ჰა-ჰა-ჰა. თქვენი ვირთხა. ვინ არის აქ ვირთხა? ნახე ამას მაიმუნს. ბიჭო, ნახე. უი მე კიდე არის მეგობრებო. მოიცა, მოიტანე. დაგვაირა. მოხალ. ესეც თქვენ მიიღეთ. ეხლა კი ის ადგილი არის როგორც წარეწკრის მანქანა. რა? მგონი არ არის კარგად. აა, რა ტრიალებს ბიჭო, ის ხომ არის? ხო, როგორც წარეწკრის მანქანა ტრიალებს. წამო. რა ტრიალებს ბიჭო? მე ხო არა ვიცი. საჭე? მე მგონი საჭე, წავედით მეგობრებო. აბა, აი მეგობრებო, მოვედით, აბა ვნახოთ საჭეს თან. აბა კარგად დავათვალიეროთ. იპოვე. ადვილი იყო. აბა წავიკითხოთ. იმედი მაქვს ხედავთ. ვერასდროს ეღირსებით თოვლის ბაბუს და ახალ წელს. კიდე არის მე მგონი სადღაც. მეგობრებო, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო. ავიყვანოთ რამდენზე? 1,200,000 ლაიქზე. 1500 ლაიქზე ავიყვანოთ ეს მეგობრებო. წეღან ხო 1200 იქ ეხლა 1500 ლაიქზე ავიყვანოთ ეს ვიდეო და გამოვიწეროთ არხი, გავააქტიუროთ წერილი და კი რომ გამოვიწეროთ არხი იმისათვის რომ ავიდეთ 1000 გამოწერზე და გავააქტიუროთ ზარის ღილაკი რახან და გავააქტიუროთ ზარის ღილაკი რახან არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები და სტრიმები. არა, ნახე, რა ვიცი მე. მოიცა, ხო და ასევე დააკომენტარეთ ვიდეო როგორ მოგეწონათ და რა როგორ და ასევე დააკომენტარეთ ვიდეო. მოდი და სერია 5-ის გადავიღოთ სხვაებისთვის. მოიცა, და დააკომენტარეთ ვიდეო როგორ მოგეწონათ. მაიმუნ, მაქვს დაგვეხა. სერია 5-ში ავიპოვოთ თორემ გავინა 6 წუთი. მეგობრებო, თუ გინდათ ამ სერიის გაგრძელება და თუ ესე ძალიან გაინტერესებთ, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი გაქრიძეთ და დააკომენტარეთ ვიდეო. არ ვიცი, ისეთი ამბები ხდება, რომ ეხლა გაგრძელება კიდე ექნება უკვე სახიფად, ამიტომ ცოტა კიდე დავიშალებ და თუ მოგეწონათ, აუცილებლად გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, ავიყვანოთ 1500 ლაიქზე რომ გავიგოთ, გინდათ თუ არა გაგრძელება. არ ვიცი, მაგრამ აი ეს გრინჩი არ ვიცი, უკვე მინდა რომ მოვკალო. სერია 5-ში ამიტომ რო არ გრინჩი არ მინდოდა ისე გავუშვათ, უბრალოდ გავპატიოთ ამ საქციელი და რო არ გაიმეოროს გრინჩი ეს საქციელი, ამიტომ გადალაიქოთ თუ ავიყვანოთ 1500 ლაიქზე. არხი გამოიწერეთ 1400 გამოწერზე ავიდეთ. მერე 500-ზე, 600-ზე, 500-ზე. ხო და რა ვიცი, დავიმშვიდობოთ ხო? რა. აბა კარგად. შაბათს სერია 5-ს გადავიღებთ. ხო, მერე სერია 5-საც გადავიღებთ. თუ სერია 6 ეხლა არ ვიცი, 7, 8, 9, 10. ხო, მე უკვე მერე კიდე გადავიღებთ. აი, კაი, აბა კარგად მეგობრებო, ნახვამდის, peace. Peace. დამშვიდობე. კარგად. ნახვამდის. ნახვამდის, კარგად. კარგად. Peace. ეხლა.